ქალო რა ხარ გადამრიე სულიდან ვინ დაგბა და სრულყოფილი ასეთი რომ დავიწყო მე სიცოცხლე ნულიდან პირველ ლექსად ჩვენს ღიმილზე დავწერდი ქალო რა ხარ სიგიჟია ის ჩემთვის შეგაყოვნებ თუ კი არ გეჩქარება განა რა მაქვს მოსაყოლი მე შენთვის მაგრამ გეტყვი სიტყვა არ მენანება ქალო რა ხარ სად გამიქრე ოცნება ან მითხარი მაგ თვალებით ვინ ხარ თუ კი ეს დრო შენს გარეშე მორჩება მაშინ წუთიც აღარ მინდა მიყვარხარ.